მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ასე თემაზე. ვინ ხართ მისთვის? ვინ ხართ მისთვის? საინტერესოა, ხო? როგორ თვალზე გიყურებთ? Რა გზნობები აქვს თქვენთან მიმართებაში? Სანამ ტაროს გაშლას დავიწყებდე, მინდა პატარა შესავალი გავაკეთო. მათი მისამართით, ვინც თავს ვერ იკავებს და თავის ღვარზლს აფქვევს, ასე ვთქვათ, ჩემს, ჩემი მისამართით. განსაკუთრებით ეს ეხება კაცებს, მამაკაცებს. მე ვიტყოდი, რომ ეს მამაკაცები არიან უბედურები, ალბათ, სავარაუდოდ ვიძახი, სავარაუდოდ, იმიტომ რომ როცა ასეთი აგრესიული ადამიანი და როცა უცხო ქალბატონის მიმართ აი ასეთი ვულგარული გამონათქვამებით გამოდის, ასე ვთქვათ, მისი ლექსიკა არის სავსე ესეთი ძალიან უზნეო სიტყვებით, თან მიმითითებს ჯვარი გიკეთია და ტაროშლი. იცით, მინდა რომ აი ამ მამაკაცების და კონკრეტულად იმ მამაკაცის მისამართით ვთქვა, რომ თქვენ არ ხართ ბედნიერი და მეწოდებით. თქვენი ბედნიერება უნდა ეძებოთ თქვენს ოჯახში, მაგრამ არ გაქვთ. რატომ იცით? იმიტომ რომ არ შეგიძლიათ რომ ბედნიერი იყოთ. თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების ძალიან უნიჭო რეჟისორი. თქვენ არ ხართ პოზიტიური. არ გაქვთ სიყვარულის უნარი, რომ შეაყვაროთ ქალს თავი. აბა თქვენი ცოლიდან სიყვარული რომ კონდეთ თქვენ, ესეთი გაავებული არ იქნებოდით, არ შემოხვიდოდით ტაროს არხზე და სრულიად უცხო ქალს არ დაუწყებდით ლანძღვას. ჩემ თავს გულისხმობ, თქვენ არ ხართ ბედნიერი და მე თქვენ მეწოდებით. იმუშავეთ საკუთარ თავზე, მეტი პოზიტივი შემოკარგებო საკუთარ ოჯახებში, თქვენ საყვარელთან თუ ცოლთან, უფრო მეტი სიყვარული ქონდეთ, უფრო მეტი პოზიტი, უფრო მეტად გაიღიმეთ, შემოკარგებო, გაიღიმეთ, გული აივსეთ მეტი სიყვარულით. სიყვარულის დეფიციტი გაქვთ თქვენ და აი სიყვარულის დეფიციტია, რომ თქვენ გალაპარაკებთ აი ასეთ აგრესიულ ენაზე. აი ეს მინდოდა მეთქვა მხოლოდ. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ საუბარს, კიდევ ვიმეორებ, რომ ჩვენ გვექნება საუბარი ასეთ თემაზე. ვინ ხართ მისთვის? Რა ადგილი გიკავიათ მის გულში? Რა ადგილი გიკავიათ მის გულში? ნახოთ აბა. ესე იგი, რამდენიმე ვარიანტად გავშლი. რამდენიმე ვარიანტად და თქვენ უნდა ჩავთქვათ. აი აქ ჩანს მეგონი, ხო? გადავწმინდავ თორე ტვერია. აი ესე. ზაფხულია, ქალაქში მშენებლობები მიდის და ტვერი შემოდის ოთახში და სულ ძალიან ხშირად სჭირდება მაგიდას გადაწმინდა. ესე იგი, რა ადგილი გიკავიათ მის გულში? ნახოთ. რა ადგილი გიკავიათ მის გულში? მის გონებაში? ნახოთ აბა. მოდით ტარო გავშალოთ. ექვს ვარიანტად, ხო? აი ჩანს მე მგონი. არა. აი ასე. მე მგონი კარგად არ ხედავთ თქვენ. ცოტას ავწევ მობილურს. აი ახლა ხო კარგად ჩანს? კი, ჩანს. ესე იგი, ექვსი ვარიანტი. ჩაიფიქრეთ თქვენ რომელიმეზე, რომელიმე ვარიანტი ჩაიფიქრეთ და თქვენ პასუხი გეცოდინებათ. რა ადგილი გიკავიათ მის გულში? საუბარი გვაქვს რომანტიკულ ურთიერთობაზე. რა ადგილი გიკავიათ მის გულში? ვინ ხართ მისთვის? რა ხართ მისთვის? რა გრძნობები აქვს თქვენს მიმართ და ასე შემდეგ. ჩავეკითხები, რა თქმა უნდა, ეხლა ამდენი რამე ერთ არგანში არ გამოჩნდება.
Ჩაი ფიქრეთაბა რომელიმე არგანზე, ვინ ხართ მის გულში, როგორ არის თქვენს მიმართ განწყობილი და ასე შემდეგ. Დავიწყოთ, ხო? Აი აქედან დავიწყოთ. Ვინ ხართ მის გულში? Თქვენ ხართ მისთვის მიუწვდომელი. Გულში ყავხართ. Ეფიქრება თქვენზე. Მაგრამ გაშორებთ ძალიან დიდი გზა. Რაღაცა პრობლემები უშლის ხელს, რომ თქვენამდე მოვიდეს და მოაღწიოს თქვენამდე. Ძალიან უნდა თქვენთან. Რაღაცა გეგმები აქვს. Ხელის გულზე ნახეთ, უჭირავს აი აქ. Რაღაცა გეგმები, თავისი მიზნები, ჩანაფიქრები. Თქვენთან ერთად რაღაც აქვს ჩაფიქრებული, ახლა ცხოვრების აწყობა. Მაგრამ ნაბიჯის გადადგმას უშლის ხელს რაღაც. Რაღაცა პრობლემა არის, მისი ცხოვრებისეული პრობლემა. Და ეს ცხოვრებისეული პრობლემა არის აი ეს. Წარსული მისი არსებული სიტუაცია, სადაც ცხოვრობს. Რა სიტუაციაშიც უხდება ცხოვრება. Აი ესეთი მდგომარეობა. Მოდით აქვე შევეკითხოთ, ვინ ჩაიფიქრეთ აქ. მისი გრძნობა თქვენს მიმართ, ნუ აქ ისედაც ჩანს, რომ თქვენკენ მოუწევს გული, მაგრამ აი კონკრეტულად გრძნობა, ნახოთ აბა. ესე იგი, ამ ადამიანს აქვს გეგმები, მიზნები, დასახული, რომ თქვენთან ერთად იქნება და ნუ რაღაცას მიაღწევს ასე და ასე. ნახოთ ახლა მისი გრძნობა თქვენს მიმართ. Მისი გრძნობა. Თქვენ მისთვის ხართ როგორც აი ესეთი ძალიან სერიოზული ბიზნეს ვუმენი ქალი, რომელიც არის საქმიანი და რომელსაც თავისუფლად შეიძლება რომ დაეხტნოს ეს ადამიანი. თქვენ მას გვერდში დაუდგებით და ასე ვთქვათ, გაიყვანთ სწორ გზაზე. აი ესეთი ინტერესი აქვს თქვენს მიმართ. Შეკითხვაზე მისი გრძნობა თქვენს მიმართ არის აი ასეთი. Თქვენს მიმართ გრძნობა არის ასეთი. დაინტერესება, როგორც ჭკვიანი და საქმიანი ქალი. აი ესე. შემდეგ გადმოვედით აი აქ. ნახოთ აბა. მის გულში რა ადგილი გიჭირავთ თქვენ? დარდობს ეს ადამიანი. Ძალიან დარდიანია. Ვერაფერს ვერ შველის თავის ამ გრძნობებს. Ვნახოთ აბა, განვითარება თუ აქვს ამ ურთიერთობას? განვითარება როგორია? იცით, სტაგნაციური მდგომარეობა, რაღაც ერთ ადგილზე, ერთ წრეზე ტრიალებთ, ერთ წრეზე, რომ აი ვერ აღწევთ, ვერც წინ, ვერც უკან, ნუ რაღაცნაირად ვერ ვითარდება ეს ურთიერთობა. Ვნახოთ მის გულში რა ადგილი გიჭირავთ თქვენ? ეს პიროვნება ჩანს როგორც საყვარლის სტატუსით, უფრო გართობა. Მე ვიტყოდი, რომ ეს არის უფრო გართობა. ნახეთ, აი ერთობა ადამიანი. Და რამდენ ხანსაც გაერთობა, იმდენი ხანი აწყობს, რა თქმა უნდა. Რაც უფრო დიდ ხანს გაერთობა, უფრო აწყობს. Მაგრამ თქვენ ეს არ გაწყობთ. თქვენ ისევ დაჩანს აქ. Თქვენ ფაქტიურად იმყოფებით მისი ობიექტი, როგორც მისი ობიექტი, გართობის ობიექტი. თქვენ არ გინდათ ეს ურთიერთობა, ესეთი არ გაწყობთ. ესეთი ნამდვილად არ გაწყობთ. ხო, მოკლედ აი ასე ჩანს. მოდით შევეკითხოთ აი აქ კიდევ. პერსპექტივა, როგორ განვითარდება აი აქ ურთიერთობა, აი აქ. ვისი ყურადღებაც მოდის ახლა აი აქეთკენ? Ნახოთ, ის ინფორმაცია მოდის აქეთ. Ნახოთ, აბა განვითარება. განვითარება. აბა რა გითხრათ ჩემო კარგო? თქვენი პარტნიორი ცოტა არ იყოს შეუმდგარი პიროვნება ჩანს. ეხლა შეიძლება გასულიც არის, რომ იცოდეთ, დაპაუზებული ურთიერთობა ჩანს და გაგვერდებათ. მოკლედ თამაშობს რა. თამაშობს ამ პიროვნების ხელში თქვენ სერიოზულს ნურაფერს ნუელით. გადავიდეთ აქეთ. მის გულში რა ადგილი გიჭირავთ? აი აქ ამოვიდა სამართლიანობის არკანი. მოდით ვნახოთ, ერთი აქ დაფარულია რაღაცა ინფორმაცია. აბა შევეკითხოთ ერთი. მის გულში რა ადგილი გიჭირავთ?
მის გულში რა ადგილი გიჭირა და აქ ცოტა რთულად არის საქმე, ძალიან დიდი მიჯაჭვულობაა თქვენ შორის. დიდი სიყვარული, შეიძლება დიდი სიყვარული იყოს ან ტოქსიური ურთიერთობა. Ამოხვედით თქვენ და ის, როგორც შორდებით ერთმანეთს, მაგრამ ერთადაც რომ როიტყვენ ერთმანეთს წამლავთ. Ძალიან ნუ რაღაცნაირი ურთიერთობა ჩამოყალიბდა. Სამართლიანობის არკანი, მე ვიტყოდი რომ ეს არის კარმული. Კარმული ურთიერთობა, რაღაცას გასწავლით ეს ურთიერთობა, რაღაცისთვის არის თქვენთვის. Молодინის რეჟიმში ხართ რომ რაღაცა შეიცვლება ამ ურთიერთობაში. ღმერთმა ინებოს რომ შეიცვალოს და მოდით პერსპექტივა საით მიდის ეს ურთიერთობა შევეკითხოთ. Საით მიდის ეს ურთიერთობა. Ai vințat ceai picrita, visat genișna tehla, es ambaviho, es istoria, se ducat. Es urtier toba midis, moglet, modit mega ce neptat, când titon mi-a hutit ho. Nu ragața priat, se ti negativuri informația movida, sigurul este azas rulizgat. Gererti, est fenu queicit. Meu picroprom arosgan uțhoară pe iarga gigiat, dar gaza ganshoabul iar pe iarga gigiat. Roțat oxiuria urtiertuba, dar roțat ertmanic arupt hildebian. Calda mama ca ciho, i grasi varulze sau bari. Grasi varulze. Meu picroprom ixi varulze medie. Si varulze la baraghi. Gada vedi ce am de gag. Mis gulși, radgili gigaviet. Accent emoțiuri gargova. Așcarat ragața mohta. Aiac vinți ceai picret. Așcarat ragața și e sacme. Nahot rogor hedas magurtier tobas. Apam nahot dar rogor hedas magurtier tobas. Gagazia nebulician sa damiani. Ber problemas da berți in aradogoba se gideba. Da imagrups gidevat. Nahot tkeni urtier tobis gagazeleba. Tkveni urtiertobis gagrzeleba pirovneba, romelic elodeba finanseps da ime finanseps ki ara da icit raz ragatsa titkos amagi aku chadebuli ram urtiertobashi ragatsa energia aku chadebuli am urtiertobashi ragatsa mzrunveloba aku chadebuli da elodeba rodis motrialdeba ise rogor titon surs es urtiertoba rodis dalagdeba rodis motrialdeba rodis gaxteba she mistvis sasurveli ai amolodinshia vnakhotaba დადგება კი ის დრო, როცა ეს პიროვნება კმაყოფილი იქნება ამ ურთიერთობით. მეტი აქტივობა თითქოს საჭირო იმისათვის, რომ დადგეს ეს მომენტი, რომ ეს პიროვნება იყოს კმაყოფილი. Მაგრამ რა უნდა გააკეთოს, მე არ ვიცი. თქვენ რას თხოულობთ მისგან? ამისთანაც რას თხოულობთ თქვენ მისგან, რომ ეს პიროვნება არის დაძაბული? რაღაცას ითხოვთ მისგან? Ragațas ithot, da, es pirovneba aris dazabuli, da, aris activoba și mosuli, rom și asrulos, a ist kveni ragața tchovna. Tem holot amis mere, ikneba tkvenșoris ragața aiseti, vitom idiliuri urtiertoba, da, ikneba ki abav nahoterti, ikneba ki tkvenșoris idiliuri urtiertoba. Oțneba, ar. Თქვენ შორის იდილიური ურთიერთობა არ იქნება. Ეს ვინც აი აქ ჩაიფიქრე, თავიდანვე ამოვიდა ემოციური გარღვევა, ცოტა არ იყოს აქაც ტოქსიური ურთიერთობა ჩანსა, რა იდილიაზეა საუბარი. Შემდეგი, რა ადგილი გიკავიათ მის გულში? ამოვატრიალოთ. Რა ადგილი გიკავიათ მის გულში? Ეს ადამიანი უფრო მომართულია მატერიალური კეთილდღეობისკენ. Მისთვის მნიშვნელოვანია მატერიალური კეთილდღეობა და სიყვარული და გრძნობები მხოლოდ მეორე პლანზეა მისთვის. Ფინანსები, კარგი ცხოვრება, გართობა და ასე შემდეგ. Აბა მის გულში სათხართ თქვენ.
მეორე პლანზე რო ხართ კი ვხედავ, მაგრამ მაინც მისი გრძნობები ვნახოთ, აბა. მისი გრძნობები ჩანს აი აქ ესეთი ლტოლვა. ლტოლვა კი ბატონო გასაგებია, მუხტი აქვს თქვენს მიმართ, უნდი ხართ როგორც პარტნიორი, სექსუალური პარტნიორი და ასე შემდეგ. ეს გასაგებია. Მაგრამ თქვენ რომ გინდათ რომ სხვანაირად გულით და სულით უნდოდეთ, აბა ვნახოთ, გულით და სულით სურვილი, მისი სურვილი, გულით და სულით. Აქ ჩანს შეყვარებულები, თქვენი პარტნიორის, აი ამ პარტნიორის, ლტოლვა ჩანს აქ ისევ და ისევ, ხოლო თქვენ იკავებთ თავს. იკავებთ თავს, იმიტომ რომ არ გაკმაყოფილებთ აი ის ურთიერთობა, რა ურთიერთობაც გაქვთ თქვენ ორს. Თქვენ გინდათ უფრო სხვა, აი გულით და სულით სიყვარულს, რასაც ვეძახით, აი სიყვარული გინდათ. ვნახოთ, როგორ გაგრძელდება ეს ურთიერთობა, რა გაგრძელება იქნება. მიაღწევთ თუ არა თქვენ გულით და სულით სიყვარულს ამ ურთიერთობაში, შევხედოთ ერთი. Თქვენ ყველაფერს აკეთებთ. Ну, რაღაცნაირად თქვენი აქტიობა ჩანს, თქვენი მონდომება ჩანს, რომ რაღაცნაირად ასე ვთქვათ, მოაქციოთ ეს ადამიანი თქვენკენ და გახდეთ თქვენ როგორც პირ წინა პლანზე და არა მეორე პლანზე, ხო? როგორც მისთვის არის ახლა მიღებული, რომ პირველ პლანზე არის უპირატესი, არის მისთვის მატერიალური კეთილდღეობა. Აი თქვენ გსურთ რომ სწორედ წინა პლანზე იყოთ თქვენ მისთვის და მეორე პლანზე იყოს მატერიალური კეთილდღეობა. თქვენ ამისთვის რაღაცნაირად ჩანს აქტივობა, ამისთვის თქვენი მონდა სხვადასხვა დაძაბული ხართ, ამაზე ნერვიულობთ და გეფიქრებათ. თქვენ პირველ პლანზე მის ცხოვრებაში ვნახოთ. ენგონი ძალიან ძნელი აქვს ბრძოლა ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, რომ მისთვის გახდეთ ასე ვთქვათ უპირატესი ყველაფერზე. Თუმცა შესაძლებელია რომ მიაღწიოთ, მაგრამ ცოტა დაგვიანებულია რაღაცა, გვიან აღწევთ თქვენ შანაფიქრს აი აქ. თუმცა აღწევთ. Ну რაღაცა დიდი ძალისხმევა საჭირო. Აი თუ გიღირთ, რა ვიცი, ამისთანა ბრძოლა, არ ვიცი. ადამიანთან როგორ უნდა იყოთ ასე რომ შეყვარებულთან რომ გიწევდეთ იმის მტკიცება, რომ მე უნდა ვიყო შენთვის უპირატესი ვიდრე სხვა, სხვა რამე. ამაზე შეიძლება ლაპარაკი? Ხო, შეიძლება, ხო, აი, არ ვიცი. უნდა სჭირდებოდეს პარტნიორს ამაზე საუბარი? Არა, არ უნდა სჭირდებოდეს. გადავიდეთ ამაზე, ხო, და დავასრულოთ. გადავიდეთ ამაზე. მის გულში რა ადგილას ხართ თქვენ? მის გულში ხართ გულის გულში. Მის გულში ხართ გულის გულში, შეიძლება ითქვას. ბედნიერია თქვენთან. ვნახოთ აბა ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ესე იგი ფაქტიურად 6 ვარიანტად გაიშალა ეს ტარო. 6 ვარიანტად და ერთგვარი ტრანსცენდენტული თამაშიც მივიღეთ. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ვნახოთ. შემოკარგო თქვენ ჯვრის წერა გელოდებათ და აი ეს ვარიანტი არის ის, აი არ ვიცი პირდაპირ როგორ უნდა შევალამაზო, აქ ისედაც ლამაზია ყველაფერი თავიდან ბოლომდე, პირველი არკანი, მეორე არკანი, ჯვრის წერა, საკურთხეველი. ნახეთ. ჯვრის წერა, საკურთხეველი, საკურთხეველი. აი ამ 6 ვარიანტიდან ყველაზე უტყუარი ამოვიდა ეს. ყველაზე უტყუარი და ყველაზე ნამდვილი. Da, აი ესეც ამოვიდა, მაგრამ აქ ამ ადამიანს უნდი ხართ, მაგრამ აქ უფრო თავის საკუთარი თავის გადარჩენაზე ფიქრობს. უნდა თქვენთან ყოფნა, რაღაცა გზა აშორებს თქვენთან, მთელი გეგმები, მთელი მიზნები აქვს, მაგრამ ვერა ნაბიჯვერ გავს, მაგრამ უნდი ხართ. მაგრამ აქ ისეთი სიყვარული არ ჩანს კიდევ. აი აქ კი აქ სულ სხვა არის. მისთვის გულის გულში ხართ თქვენ. სულის ზეიმი ჩანს აქ და საკურთხეველიც. Razia saubari, ghmertma bedinierat gamqopot, meti sva raunda vtkva ak. Ai es. Chemo kargebo, didi madloba, rom miqurat, rom mismineat,
რომ ხართ ჩემს არხზე, რომ მომყვებით, აი უკვე მეორე წელია ჩვენ ერთად ვართ, იწერთ ჩემს არხს, ვისაც გამოწერილი გაქვთ დიდი მადლობა ყველას, ვინც ახლა იწერთ თქვენს დიდი მადლობა, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ თქვენს დიდი მადლობა, და ჯერ ვერ მოგიფიქრებიათ, რომ გამოიწეროთ თუ არა, იმედია გამოიწერთ, რომ არ გამოგჩეთ სხვა დროსაც აი ასეთი ტარო საჯარო გაშლები. Da, zogjer pirdapir chartvebits, live chartvebi. Am live chartvebshi tken mogetsemat sashualeba, ro pirdapir etershi dasvat tito-tito shekitva da miigot pasukhebi. Rats shekhveba personalurat taros kartis gashlis tsurveltatvis, shegakhsenet chems telefonis nomers 599 577 343. Vimeureb 599 577 343. Damireget, dami mesijet, davtkvat dro sadi da tkventvis gavshalot taro. Tkvensavi shekitvebze, tkvenive chartulobit. WhatsApp-shi, Viber-shi, Messenger-shi, Skype-shi, Telegram-shi, am informatsiit tkven iknebit gaptkhilebuli, anu sheiaragebuli. Minda gisurot jamtveloba, bedniereb, kargat qopnat da vtvis shetsena konadet. Momoval shapatramde.